ცხოვთ, მივესალმოთ. სოლომონ ლომიძე, აპლოდისმენტები. მოგზანდით, მოგზანდით, გამარჯობა. რა კარგი სახელი დაგვარი, სოლომონ ლომიძე, რა კარგი ასაკი, 2-4-იანი და რა ცუდი პროფესია, უმუშევარი, რა არის ეხლა ეს? მე შემისულდა 44 წელი. გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. ხუმრობები თქვენზე, საჩუქარი ჩვენზე. კარგი. სოლომონ 44 წლის გახდი დღეს, ხო? ნასვამი ხარ თუ უკვე თუ არა? აი ველოდები, თუ მოვიდე თუ თქვენ აღნიშნავ. ანუ რამდენ ადამიანს პატიჟებთ, იქიდან გამომდინარეა რამდენს მოიგებთ, ხო ალბათ? ო, ალბათ. ისე რამდენი მეგობარი გყავთ თუ დაგიფლიათ? ო, მეგობარი ძალიან მეტი. ნუ აი რამდენი დაახლოებით? აა, ვიცაბა. დაწვით არ დამითვლი. ნუ ახლა დაბადების დღეზე რო დაპატიჟებთ ამ პანდემიის პერიოდში რამდენი? ჩვენ რა თქმა უნდა უნდა ხაშვილიდან არ წარმოშობით, იქ იმდენი მეგობარი ყავს 10 წელია თბილისში ვცხოვრობ, ხობულეთში, რუსთავში ვიცხოვრია და არა, თბილისში ვაცხოვრობ, აღნიშნა დღეს 4-ნი ჩვენა ვართ, 1-ი თქვენ 5-ი. აა 1-2 ძმაკაცით, 1-ი ძმაკაც, ძმაკაცი რა თქმა უნდა, ორი საკმარის ძალიან კარგი. და ფულშიც იაფად გამოვალთ რა. ხო, ნუ ბევრი თუ ვერ მოიგეთ, შეგიძლიათ ვიღაცებს მერე დობრი ატაშოლი მისცეთ, რომ მეგობრები. ე კიდია. ხო, ალბათ არის, ხო? სოლომონ. ეგეთი რაღაცეები ხო არა და არ იცვლება. სოლომონ, რა წარმოუდგენ ჟიურის და ჩვენს ტელემაყურებელს? და ვიცი, აი, ცოტა ლექსები მაქვს. რაღაც დაღონებული ხარ, სოლომონ. ლექსები და რაღაც. აი, რაღაცა ნერვიულობ. და ვერმე უკვე მეოთხეთა ვარ. ერთი რამდენი? დააცინე და მოიგეს სამჯერ ვიყავი, ახლა მეოთხეთა ქავარ და ყოველთვის რაღაც რო შემოდივარ ნერვიულობ, ვერ მივეჩვი კამერებს. სულ მოგიგიათ? არა, ერთი მოვიგე, ორჯერ წავაგე. ეხლა მოგების ზიგია. ერთი მოვიგე, აფშილავას დავსახურებ. ისე ღმერთ სამეული უყვარსო და დღესაც მესამეჯერ წავაგებ, რომ იცოდე. რატო? რატო? თავის დაბადების დღეზე. აი რომ გაიგეთ უმშვენიერესი თათია შარანგია ზის ჟიურიშიო. გაგიხარდათ თუ? რა თქმა უნდა, რატო იქნება რეგულება? ო, არჩევანი რომ მითხრე ესე იმაზე შეფსებაზე, ვერანაირად ვერ ამოვარჩევ. აი ისეთები ხართ ყველა რო და ისეთი მიყვარხა და ისეთი შესაჭმელები. ხო, აი ძალიან ძლიერი ისინი ხართ რა, აი მსახიობები რა. ანუ ერთი მეორეზე უკეთესი ხო? უკეთესები. და ის თავიდან ვითიც დაიწყო, ა თუ აი ის რა ცუდია? რა ცუდი. ერთი მეორეზე უკეთესი ხო არის და ერთიდან ხო დაიწყო? პირველი სოლომონ გაგნერენ ახლა შენ გაგნერო ლექსებიო ხო ლექსებიო ხო სოლომონ ლექსია ზოგი ჩვენი ჟიურის შენებაზეც გექსა თქვენია ეს ლექსები არა არა გალაქტიონის ვაჟასია გვიცით არა მოწერილი მაგრამ მგონია გეცოდინებათ კარგი თავარია სასაცილო აღმოჩნდეს ეს ოუსვინო ბატონი იზილარს შესაბამისად თანხაც გულის უფრისკენ მიუწევს ხელი ყანდის ხოთა განწყობათ შევქნათ ხო ვართ განწყობა შევქნათ და აპლოდისმენტები გავაგონოთ დარბაზიდან სოლომონ, სოლომონ. დავიწყოთ, მე მგონი დროა, რომ ბევრი ნერვიულობა. ახლა კი დროა სოლომონ რომა რომ დაიქუხოს იუმორომა. არა, ალექსი გამოვიდა. ხო, თან ერთი წუთია, ანუ ერთი წუთი ჩართულა. ვახო. დავიწყოთ. დავიწყოთ. კი ბატონო, სოლომონი აღარ ნერვიულობს და ვიწყებთ პირველ წუთს. 3 2 1. ინდელ ქას გავშოვდი, აღარ შემიძლია მეტი. შვილი მაინც სულთან არის. მე ვიხადო ალიმენტი. იტრი ყველი პომიდორი და ორბიტი ფრუტინი ნატოში თუ ვერ შევედით ჩვენ გუშველის პუტინი ჩვენ გუშველის ფრუტინი მე თუ გოგო მიყვარს მინდა მისი ალესი 14-ში რომ გამიცდეს ჩვენ გუშველის ავერსი ესე ხელი პაროდიაა იმ ეს ეს ხო ინტონაციური პოეზიის ჟანრი მინდა ცოლი ყავდეს ბებია ჩემს გავდეს დილით ადრე ადგეს საჭმეს მომიტანდეს როცა საღამო მოვიდეს, ზღაპრებს ვიკითხავდეს, სიძედრი არ მყავდეს, არ მიშენდეს ქვაბებს, სახში ბარბასით მისვლისას, პანგურს არ მიწავდეს, რას ლაპარაკო ფამდეს, მინდა ცოლი მყავდეს, რაღა უნდა მყავდეს, მე ოცე მყავს. ვაი, შენ დაბადების დღე გითენდება. განცუდღეში, განცუდღეში. კათია. შეგვაცოდა თავი და ამაზე სოლიდარობის იუმორი. დასრულდა ერთი წუთი და სახეზე გვაქვს ორი ღიმილი. თათიას მშვენიერი ღიმილი და ვარტეს არაჩოული ღიმილი. 100 ლარი. პირველივე წუთში. მიულოცოთ, მიულოცოთ, მიულოცოთ. ვიხარია რა ხო? ორი შეწყვეტავ ძალიან ღელა. რას აბარაგოთ? რას აბარაგოთ? რას აბარაგოთ? ბატონო სოლომონ. არ მინდა რომ კიდე წაგებული წავიდე. ან ჩვენ გვინდა. ხანდახან ღელვაც სასაცილოა, იქნებ გაგვეცინოს. 100 ლარი მოიგე, დარწმუნებული ვარ, რაღაცა ხუმრობა როგორ არ გექნება რომ დაბადების დღის
ფაქტორმაც იმუშაოს ჟიურიზე. მოდით აი ქალური ინსტინქტზე ვენდოთ და აი თათია რას გირჩევთ, გააგრძელოთ თუ წაიღოთ? თათია გირჩიერა. აუცილებლად უნდა გააგრძელოთ, არ დანებდეთ. თქვენი დაბადების დღეა და ფორტუნა თქვენ მხარეს იქნება დარწმუნებულად. თან 2-4-იანი სოლომონ. კარგით, გავაგრძელებ. გავაგრძელოთ, ძალიან კარგი გადაწყვეტილება. აბლის ვენდები სოლომონის გადაწყვეტილებას მეორე წუთი ნახოთ. როგორი აღმოჩნდება მისთვის? 3-2-1. სვანი ვეფხვის ტყავსას ზეპირად ისწავლის და ხეზე ჯვარს დაისვავს, არ დამავიწყდეს. სვანს ფეხსაცმელი მოუწევს და ტკივილ დამაყუჩებელს დალევს. რომელია ყველაზე სწრაფი მხეცი სვანი ლამბურჯინით? სვანი ვერ იძინებს სიბრძნეში, იმიტომ რომ ვერ ვიგებ თვალები დახუჭული მაქვს თუ არა. სვანი ბავშვ ყურებს დააჭრის, ავი გამოვაო. სვანი რადიოში რეკავს, გისმენთ რადიო? დიახ, ძალიან მომეწონა ბახის სიმფონია, ავტორი ვინაა? სვანი გრამატიკის გაკვეთილზეა მასწავლებელი. მე ვიბან, შენ იბან, ის იბანს რა დროა? სვანი ახალი წელი მასწავლებელო. სახში მისული გურუს ძაღლი შეხვდა გააუებული ყეფით. რა უთხარი ქალო ამისთანა, გაუხილე რომ ქუჩიდან აყვალილი რომ ყავს? ვარტემ გაიცინა, გაიცინა ვარტემ და 50 ლარი მოახერხეთ ამ წუთში და ჯამში გვაქვს 150 ლარი. თათიასთან მექნება თქონა რომ სახე გავასწოროთ, რომ დავინახოთ იღიმი თუ არ იღიმი, თორე ვერ ვადგენთ მერე ისაც მომღიმარი სახე გაქვს და ედუმალი ღიმილი აქვს. ჩაუთვალოთ, არ ჩაუთვალოთ, 50 ლარი მოიგე ამ წუთში, ჯამში გაქვს 150 ლარი. სოლომონ გილოცავ. მადლობა. შეკვიტა ქორი. გავიწურეთ ნერვიულობაში. კი, კი. ხო, მაგრამ სოლომონ ალბათ მართალი იყავით. უფრო ადრე უნდა შეგეწყვიტათ, იმიტომ რომ ვარტემ გადაგარჩინათ ახლა რა. დიდი მადლობა ვას. სიმწრის სიცილი იყო. 150 ლარი კიდე გვჭირდება ჩვენ ხუთ კაცს რო აღვნიშნოთ თქვენი დაბადების დღე. კაცი 30 ლარი, ბარემ არ მოგცემთ, 30 მოგცემთ, 100 ჩვენ დავიტოვოთ რა. ა, მაგიტომ გადაარჩინე? ხო და შე საბუთარი მოგება თუ არ უნახე მე ხო იცი ისე ღიმილს არ ვაფრქვე. კარგით, გავაღოთ სეიფი და გადავცადოთ შეგვიძლია. კარგი სოლომონ. გიოცავთ. 2-6-იანი რო შეგისრულებათ, ისე ვარგელოდებით. დავაკეთე 3-ზე აღარგელოდი. 3-ზე შეგისრულებათ, აღარგელოდი. 150 ლარი. მოგებას და დაბადებისთვის. აი ხარეთ. კარგად იყავი სოლომონ, დიდი მადლობა რომ მოხვედი და ითამაშე წარმატებებს გისურვებ. ყველანი კარგები ხარ. კარგად იყავი. ბელტი 150 ლარი ჩაიდებ. ხო, მაგრამ წაგებულზეც ვიყავით. აი ხარ. ძალიან მოყვებული ვარ, ცოტა კიდავი ბენი, მაგრამ მაიც მოვიგე თანხა, ხალხს მოუწოდებ, მოვიდო და გააცნობ და მოიგე.